მოგესალმებით, უყურებთ ქრონიკას 9 საათზე, მე ვარ ლამ ციკლაური ვარ. AstraZeneca-ს ვაქცინის კიდევ 43000 დოზა საქართველოშია. ვაქცინა თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღეს დილით ჩამოიტანეს. უკვე ცნობილია, რომ მაისის შუა რიცხვებში დამატებით 43000 დოზა შემოიტანე. AstraZeneca-ს ვაქცინის მეორე დოზაზე რეგისტრაცია გუშინ დაიწყო, აცრები კი მომდევნო კვირიდან იწყება. ამირან გამყრელიძის ინფორმაციით, მოლაპარაკებები მიმდინარეობს ნოვაქსის ვაქცინის შემოტანასთან დაკავშირებითაც. მისივე ინფორმაციით, ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს მოდერნასა და ჯონსონ ენდ ჯონსონის ვაქცინების შემოტანაზეც. აცრელია ქვეყანაში 51.182 მოქალაქე. Akedan, AstraZeneca teatrului, 27.226. 5 maisis, la saati, da, da, ixna, sa șoale vor da jaușnum, mat, omol, ești zganul ubași, neore, dozaze, viziti, maisis zganul ubași, da, șoale vor da, da, mă te vidi, de 8.200 doza. AstraZeneca si. Ies sa ca toși ce am uita, AstraZeneca s vaccinis, neore partia, და შესაბამისად ჩვენ ვიწყებთ მეორე მნიშვნელოვან ეტაპს, ვინაიდან როგორც მოგხსენებათ, სრულად ვაქცინირებულად ითვლება ეს ადამიანი, რომელსაც გაკეთებული აქვს ვაქცინის ორი დოზა. AstraZeneca-სთან დაკავშირებით მოგხსენებათ, პირველი ვაქცინაციის პროცესი საქართველოში დასრულდა, შესაბამისად ყველა ის ადამიანი, რომელმაც გაიკეთა პირველი დოზა, თავისუფლად შეძლებს ასაკის მიუხედავად გაიკეთოს AstraZeneca-ს ვაქცინის მეორე დოზა. ჩვენი შვილების ჯანმრთელობის გადარჩენის და სიცოცხლის გადარჩენის არის მხოლოდ და მხოლოდ ვაქცინაცია. ამიტომ როდესაც ვლაპარაკობთ ვაქცინაციის მნიშვნელობაზე, ეს არ არის სიტყვები, რომლის უკან არ დგას კონკრეტული ადამიანის სიცოცხლე. ამის უკან დგას კონკრეტული ადამიანის სიცოცხლე, ვინაიდან 100 ვაქცინირებული ადამიანი საქართველოში, ეს არის ერთი გადარჩენილი სიცოცხლე. საქართველოს სულ უფრო აფართოვებს COVID-19-ის წინააღმდეგ იმუნიზაციას, უკვე მესამე დღეა ქვეყანაში სინოფარმით ვაქცინაცია მიმდინარეობს. პირველი, ვინც ჩინური ვაქცინით აიცრა, ამირან გამყრელიძე იყო. დღეს კი დაავადებათა კონტროლის ცენტრის გადამდებ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი ხათუნა ზახაშვილი აიცრება. ვაქცინაციის პროცესში მიმდინარე კვირიდან ჩაერთნენ მთავრობისა და პარლამენტის წევრებიც. აქტიურად მიმდინარეობს 18 წელზე მეტ მოქალაქეების რეგისტრაცია სინოფარმზე, უკვე რეგისტრირებულია 20.987 ადამიანი. Sinopharm-ი, როგორც მესამე ვაქცინა უკვე დაინერგა 4 მაისიდან ქვეყანაში, მოგესალმებით, რომ გვაქვს 20.000 დოზა, რომელიც არის ორჯერადი დაცვისთვის 50.000 ადამიანისთვის, ის კეთდება 3-დან მეორე დოზა კეთდება 3-დან 4 კვირის ინტერვალში. უკვე აიცრა 2.278 ადამიანი ტელეფონის მასშტაბით, ჩაწერილია დაახლოებით ჯავშანიან გაკეთებული 21.000 ადამიანს 24 მაისის ჩათვლით და საკმაოდ ინტენსიურად მიმდინარეობს ვაქცინაციის პროცესი. Epidemiologii coronavirusis mesamet algis qvelaze mzime dartqmas maisi shua ritsxebshi elodebian. Pandemiis dasrulebis ertad-erti gza ki vaktsinatsia. Epidemiologii mosakhleobas mouzadeben da urcheven imistvis rom tavidan avitsilot infitsireba. Amistvis mtavari rekomendatsiebis datsva da umtavresi ki vaktsinatsia. Mati tkmit imunizatsiis msurvelta raudenoba izrdeba da tu es ase gagrdzeldeba kveqana tskhovrebis cheul ritms daubrundeba. Imistvis, ro tavidan avitsirot infitsireba, qvelaze mtavari kvlav rcheba daavadebis damartskhebis ert-ert-i gza aris vaktsinatsia da vaktsinatsiis tsori da efektori chatareba, tsori da drouli chatareba gulisqmobs, rom chven mimartot shesabamis vaktsinatsiis tsentrebs, chavitarot upaso vaktsinatsia ras dges qvela sakartvelos mokalakhitvis, rom es asaki aghemateba 18 tsels khelmisatsdomia. Sasikharulo magali aktivoba imunizatsiis. Ese to gagrdzelda da mosakhleobis 60-75% ikna imun იზირებული ჩვენ დაუბრუნდებით ნელ-ნელა ცხოვრების ძველ რიტმს. ჩვენს მოვიხსნით ნიბებს და ჩვეულებრივ გაგრძელდება ცხოვრება. ეს არის ერთადერთი გზა იმისათვის, რომ დასრულდეს პანდემია. ჯანდაცვის მინისტრი COVID-19-ის მართვაში ჩართული კლინიკების ხელმძღვანელებსა და კლინიკურ კონსულტანტებს შეხვდა. მხარეებმა გამოწვევების გადაჭრის გზებზე იმშელეს. ეკატერინე ტიკარაძემ დეტალური ინფორმაცია მიიღო თითოეულ კლინიკაში თავისუფალი საწოლების რაოდენობისა და დამატებითი რესურსის მობილიზების შესახებ.
შევიკრიბეთ კლინიკური კონსულტანტები, ასევე COVID კლინიკების ხელმძღვანელები, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროცესში დიდი ხანი აქვს. ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილი კლინიკების მიერ ექსპერტიზის გაზიარება იმ კლინიკებთან, ვისაც შედარებით ნაკლები გამოცდილება აქვს და ახალ ჩართულები არიან ამ პროცესში. ერთიანი პლატფორმა კლინიკური კონსულტანტების უზრუნველყოფს იმას, რომ სამედიცინო მომსახურების ხარისხი და სერვისი, რომელსაც პაციენტი მიიღებს, არ აქვს მნიშვნელობა, რომელ კლინიკაში იქნება, იყოს თანაბარი და კლინიკური გამოსავალიც იყოს კეთილსაიმედო. Ასეთ შეხვედრების მიესალმებით უფრო მნიშვნელოვანი ჩვენი კლინიკა ყოველთვის მზად არის და იყო და დღესაც მზად არის, რომ ნებისმიერ რეგიონალურ კლინიკას გაუზიაროთ თუნდაც რამოდენიმეს გამოცდილება ჩვენც და სხვა კლინიკებსაც მოუწოდებთ, რომ მაქსიმალურად ეცადონ, რომ მიიღონ რჩევები, გაიდლაინის პროტოკოლები, რომელიც მოწოდებულია ამ სამედიცინო ჯგუფის მიერ, უნდა შესრულდეს აუცილებლად, სკრუპულოზურად, ეს დაისახება თითოეული პაციენტის ჯანმრთელობა. მნიშვნელოვანია კონსულტანტებისა და კლინიკების ერთობლივი მუშაობა, იყოს თანმიმდევრული, რათა მოხდეს დროული და ოპერატიული მკურნალობის პროცესის ჩატარება COVID პაციენტებისათვის. ეს პროცესი ხელშეუწყობს არა მარტო კლინიკას და არა მარტო ვთქვათ მედპერსონალს, არამედ ჯანმრთელობის ხელშეწყობი იქნება თითოეული პაციენტისათვის. საქართველოს COVID გავრცელების მესამე ტალღის პიკს მიუახლოვდა კორონავირუსის გამოვლენის დადებითობის დღიური მაჩვენებელი უკვე 7.85%-ია. გუშინ ინფიცირების ახალი შემთხვევები 2171-მდე ავიდა, მხოლოდ გასულ დღე-ღამეში კიდევ 24 ადამიანი გარდაიცვალა. კორონავირუსის ახალი შემთხვევებიდან ყველაზე მეტი 1359 ისევ თბილისში აღირიცხა. დღეს დილიდან ბერლინში საპარლამენტო დელეგაცია ქართული ოცნების თავმჯდომარის ხელმძღვანელობით შეხვედრებს გააგრძელებს. ირაკლი კობახიძე ბუნდესტაგში აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის მონაწილე ქვეყნებზე მომხსენებელს და საგარეო საქმეთა სამინისტროს სახელმწიფო მდივანს შეხვდება. ირაკლი კობახიძემ გერმანიის როლზე, საქართველოს მხარდაჭერასა და ორმხრივი ურთიერთობების გაღრმავებაზე გააკეთა აქცენტი. ჩვენ შევეხეთ აბსოლუტურად ყველა თემას, რომელიც უკავშირდება ჩვენი ქვეყნის განვითარებას, შიდა პოლიტიკურ პროცესებს, რეგიონში მიმდინარე პროცესებს და რა თქმა უნდა საუბარი ქონდა ორმხრივი თანამშრომლობის სხვადასხვა მიმართულებაზე. გერმანიას აქვს განსაკუთრებული როლი, როგორც ევროკავშირში, ასევე ნატოში. შესაბამისად ჩვენი საუბრები შეეხო საქართველოს ინტერესს და სურვილს გახდეს ერთი და მეორე გაერთიანების წევრი და ამ კუთხით გერმანიის მხარდაჭერას ენიჭება ბუნებრივია განსაკუთრებული მნიშვნელობა. ამაზე გავაკეთეთ ჩვენ აქცენტი აბსოლუტურად ყველა შეხვედრაზე და მივიღეთ რა თქმა უნდა პირობა იმის, რომ გერმანია გააგრძელებს საქართველოს აქტიურ მხარდაჭერას ორივე მიმართულებით. ჩვენი გერმანელი მეგობრები არიან ინფორმირებული ყველაფერთან დაკავშირებით, რაც ხდება საქართველოში, მათ შორის ისინი არიან ინფორმირებული მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე. რა თქმა უნდა მათი სურვილია, რომ შედგეს თანამშრომლობა პარლამენტში პოლიტიკურ პარტიებს შორის და აქეთკენ მოუწოდებენ ისინი ბუნებრივია ყველა პოლიტიკურ ძალას. თქვენიცით, რომ ჩვენ ვასრულებთ შეთანხმებას და ეს არის ჩვენი დამოკიდებულება ამ საკითხის მიმართ და დიდი იმედი გვაქვს, რომ ოპოზიცია ზუსტად ანალოგიური დამოკიდებულებით გამოირჩევა ამ შეთანხმების მიმართ. გერმანიაში შეხვედრებს აფასებენ დელეგაციის წევრი ქართველი კანონმდებლები. დეპუტატები ამბობენ, რომ ყველა შეხვედრაზე საუბარი იყო აღმოსავლეთ პარტნიორობის ინიციატივის მონაწილე ასოცირებული ქვეყნებისთვის მეტი შესაძლებლობების გახსნასა და რაც მთავარია განსხვავებულ მიდგომაზე. ჩვენ მიმოვიხილეთ საქართველოში არსებული პოლიტიკური მდგომარეობა, რეგიონის კონტექსტის მდგომარეობა. რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორები, ჩვენი გერმანელი კოლეგები მხარს უჭერენ საქართველოს მისწრაფებას ევროატლანტიკური სივრცისკენ. მათთვის ცნობილია ის პოლიტიკური მოვლენები, რომელიც მიმდინარეობდა და მიმდინარეობს საქართველოში. ისინი მათთვის გაუგებარია რაიმე ტიპის ბოიკოტი, როდესაც დამარცხებული პარტია მარცხდება, მან უნდა შეძლოს და აღიაროს დამარცხება, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ ისინი არ მონაწილეობენ პროცესებში და ისინი მიესალმებიან იმ ხელმოწერილი დოკუმენტის სულისკვეთება, სადაც ქართული ოცნება იღებს პასუხისგებლობას, რომ პოლიტიკურ პარტიებთან თანამშრომლობის ახალ საფეხურზე გადავიდეს. ასევე ხაზგასმით აღინიშნა რეგიონში უსაფრთხოების თვალსაზრისით საქართველოს როლი, რომ საქართველო არის მოწინავე რეფორმების მიმართულებით, რომ საქართველო ძალიან დიდ როლს ასრულებს რეგიონში უსაფრთხოების თვალსაზრისით და მათ აღგვითქვეს ჩვენ რა თქმა უნდა ხარდაჭერა იმ სტრატეგიული მიზნების რეალიზაციისთვის, როგორიც არის პირველ რიგში ევროკავშირში 2024 წელს წევრობაზე განაცხადის დაყენება და რა თქმა უნდა შემდგომში სრული ინტეგრაცია ევროატლანტიკურ სივრცეში. ვატყობთ მხარდაჭერას, მათ შორის მხარდაჭერას
იმ შეთანხმების, რომელიც დაიდო პარტიებს შორის და დარწმუნებული ვართ, რომ გერმანიასთან ის ტრადიციულად კარგი ურთიერთობები, რომელიც ჩვენ გვაქვს და ის ხარდაჭერა, რომელსაც ჩვენ გვზნობთ ხოლმე ხშირად გერმანიის მხრიდან, ეს რა თქმა უნდა ასე გაგრძელდება. ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ შეიძლება აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში საქართველოს მიიღოს უფრო მეტი დახმარება ევროკავშირისგან სხვადასხვა სექტორული ინტეგრაციის მეშვეობით, იქიდან გამომდინარე, რომ საქართველო არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობაში, ერთ-ერთი კი არა, და ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა აღმოსავლეთ პარტნიორობაში, ლიდერი ქვეყანა არის. ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ რიგ შემთხვევებში საქართველო ასევე დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნებსაც კი უსწრებს ინტეგრაციის გზაზე და ამიტომ საჭიროა ახალი მექანიზმების მოფიქრება იმისთვის, რომ ევროკავშირის ხარდაჭერა საქართველოსთვის უფრო ქმედითი გახდეს. საარჩევნო კანონში ცვლილებებთან დაკავშირებით ლელო მომდევნო კვირას პარლამენტში საკანონმდებლო ინიციატივას წარადგენს. პარტიის ლიდერის ბადრი ჯაფარიძის განმარტებით მომზადებული საკანონმდებლო ინიციატივა საარჩევნო ადმინისტრაციის ფორმირების ნაწილსაც შეეხება. როგორც პარტიაში ამბობენ, მათ მიერ მომზადებულ კანონპროექტთან დაკავშირებით ოპოზიციურ ფლანგზე შეეცდებიან შეჯერებას და მას კოლეგებს უახლოეს პერიოდში გააცნობენ. საკითხზე კომენტარი გააკეთეს მართველ გუნდში. შინაარსობრივად ამას ძალიან მალე გავაცნობთ საზოგადოებას, ჯერჯერობით მიმდინარეობს პოლიტიკურ იდეაზე შრომა, იმ ზოგად მონახაზზე და ზოგად პროექტზე კრიტიკული მიმართულებით, რომელსაც უნდა შეცვალოს საქმის ვითარება უკეთესობისკენ და ჩვენ სახელმწიფო წაიყვანოს წინ. რაც შეეხება ვადებს, ჩვენ ძალიან მალე უახლოეს კვირებში უკვე წარვადგენთ ამ კანონპროექტს ჩვენს კოლეგებთან ერთად. ინიციატივები ყოველთვის საინტერესოა, თუ მასში რაციონალური მარცვალი არის, რა თქმა უნდა ყოველთვის გიზის ეს განსახილება. თუმცა ამ შემთხვევაში მე არ გულისხმობ რომელიმე კონკრეტულ ინიციატივას, ეს არ ჩათვალოთ, რომ ამის კომენტირება. საუბარია ზოგადად პარლამენტიც იმისთვის არსებობს, რომ იქ ინიციატივები მოვისმინოთ და რა თქმა უნდა, რომ თავარია ეს ინიციატივები იყოს ქვეყნისთვის სასიკეთო და არა ვინმესთვის რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური დღის წესრიგისთვის, ასე ვთქვათ, სამოქმედო გეგმით განსაზღვრული რაღაცა საეტაპო ქმედება. ნაწილი ჩვენ შენიშვნებისა და მათი მოსაზრებებისა გათვალისწინებული გვაქვს და ასევე დამატებით ვაპირებთ კიდევ, რომ ყველა ის შენიშვნა და მოსაზრება, რომელიც ემსახურება დამოუკიდებელ სამართლიან არჩევნების პროცესს, ბუნებრივია, რომ ჩვენ მზად ვართ, რომ გავითვალისწინოთ. დღეს გიორგობა დღესასწაულთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა-ლოცვა ჩატარდება. წმინდა გიორგის სახელობის ქაშვეთის ეკლესიაში წირვას დღეს დილიდან პატრიარქის მოსაყდრე მეუფე შეუაღავენს. მრევლს შორის დაცული იქნება დისტანცია და უსაფრთხოების ზომები. 6 მაისს მართლმადიდებლური სამყარო წმინდა გიორგის ხსენების დღეს დღესასწაულობს. მოგიხსენება წმინდა გიორგი მეოთხე საუკუნეში ერთ-ერთი გამორჩეული მოღვაწეა, ის იქცა ბოროტებაზე გამარჯვების სიმბოლოთაც და მით უმეტეს ქართველი ერისთვის ძალიან ახლო წმინდანი არის ყველა ადამიანისთვის. ყველა მოქმედ ტაძარში აღევლინება საზეიმო წირვა-ლოცვა. წმინდა გიორგის სახელზე არის, მოგიხსენებათ, ქაშვეთის ტაძარი აგებული და იქ შეასრულეს წირვას სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის მოსაყდრე შიო. ულოცავ ყველას გიორგობის დღესასწაულს. უცხოეთის სიახლეებით განვაგრძობთ გამოშვებას. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა COVID ვაქცინებთან დაკავშირებით ინტელექტუალური საკუთრების უფლებაზე გამონაკლისის დაშვებას მხარი დაუჭირა. გამონაკლისი განვითარება ქვეყნებს ვაქცინების პატენტებსა და ტექნოლოგიებზე წვდომის უფლებას აძლევს, რაც ამ ქვეყნებში ვაქცინაციების წარმოების შესაძლებლობას იძლევა. შეერთებული შტატები და რამდენიმე სხვა ქვეყანა მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში ამ საკითხზე მიმდინარე მოლაპარაკებებს ბლოკავდნენ. კანადამ 12-დან 15 წლამდე მოზარდებში ფაიზერის ვაქცინის გამოყენება დაუშვა. ჯანდაცვის სამინისტროს თავარი მრჩევლის თქმით, კლინიკურმა კვლევებმა დაადასტურა, რომ ვაქცინას 100%-იანი ეფექტიანობა აქვს და გამოვლენილი გვერდითი მოვლენები უმნიშვნელოა. მიუხედავად იმისა, რომ კანადაში იმუნიზაციის ტემპი დაჩქარდა, ვაქცინების მარაგი ჯერ კიდევ მცირეა და ბავშვები ვაქცინას სავარაუდოდ რამდენიმე კვირის განმავლობაში ვერ მიიღებენ. დედამიწას 22 ტონიანი გიგანტური რაკეტა უახლოვდება, რომელმაც კონტროლი დაკარგა, ინფორმაციას პენტაგონი ავრცელებს. საუბარია რაკეტაზე, რომლითაც ჩინეთმა საკუთარ კოსმოსურ სადგურზე მოდული გაგზავნა.
მისი მოძრაობის ტრაექტორია დედამიწის ატმოსფეროსკენაა მიმართული და ისავარაუდოდ 8 მაის შემოვა ატმოსფეროში. სპეციალისტების ვარაუდით 22 ტონიანი რაკეტის დიდი ნაწილი ატმოსფეროში შემოსვლისას დაიწყება, თუმცა ნაწილი დედამიწაზე ჩამოვარდება. ჩამოვარდნის სავარაუდო ადგილად წყნარი ოკეანე სახელდება. Ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს RTLG-ზე. ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10:00-ზე დაბრუნდება დროებით.